პრეზენტაცია. წარმოგიდგებით, მე გარკხლავართ ლელა სიხარულიძე, კომპანია Skyward Community-ის მსხვილი ინვესტორი და სპიკერი. სანამ დავიწყებდე, უშუალოდ გადავიდოდე თემის განხილვაზე, მინდა მანამდე გითხრათ, თუ რატომ გახდა ეს ყველაფერი საჭირო და ეს ეხება თანამედროვე ტექნოლოგიებს, ეს არის თანამედროვე გზები, თანამედროვე ტრანსპორტი და რატომ შეიქმნა ეს ყველაფერი საჭირო. ამასთან დაკავშირებით მინდა ერთი პატარა ისტორია გავიხსენო, როცა ერთი საუკუნის უკან ერთმა მხატვარმა შექმნა იმ პერიოდისთვის ძალიან უცნაური ნახატი. თქვენაც ხედავთ აქ წარმოდგენილ ეკრანზე, რომ ეს მართლაც ასწაული იყო ერთი საუკუნის უკან იმ პერიოდში, არც თვითმფრინავები იყვნენ და არც ისეთი ტრანსპორტი მოძრაობდა, როგორც მოძრაობს დღეს. და ხედავთ თქვენ, მან შექმნა სერიალი, ნახატთა სერიალი და ხედავთ, რომ აი აქ იმ პერიოდის ტრანსპორტია წარმოდგენილი. და თან მინდა აღიხსნათ, რომ იმ პერიოდში ისეთი პერიოდია, ეგ როცა ტრანსპორტი ნაკლებია, ხედავთ, აი პირველი ტრანსპორტია პრაქტიკულად და არ არის ეს ის ტრანსპორტი, რომ რაც დღესდღეობით გვაქვს ჩვენ. თან არის ტრამვაი, ტროლეიბუსი და დღეს თქვენ კი იცით ჩვენ როგორი ტრანსპორტს ვიყენებთ დღევანდელ პერიოდში. და მან წარმოიდგინა, ხედავთ აქ დახატული აქვს მას გრანდიოზული სადგური, საიდანაც მოამრავი მეორე დონის ტრანსპორტის გზებია აგებული. იმ პერიოდისთვის ეს ნამდვილად ფანტასტიკურ და ფანტასტიკ ხატვარი უწოდეს კიდეც მას. აი ნახეთ როგორი ნახატები შექმნა მან. მაგრამ გავიდა ერთი საუკუნეც არც კი და ხედავთ თქვენ დღევანდელ სამყაროში რა ხდება. ტრანსპორტი იმდენად მომრავლდა, გადატვირთული, აი ამ გზაზე მე მგონი მე არ დამითვლია, მაგრამ ვფიქრობ ეს გადმოცემით ვიცი 18 თუ 30 ხაზია სატრანსპორტო და ხედავთ როგორი გადაჭედილია. ეს არის რეალობა, დღევანდელი დღის რეალობა. ეს არ არის ახალ დაუშვათ მომავლის, ეს არის უშუალოდ დღევანდელ დღეს რაც ხდება. ხედავთ აგერ მარტო ქალაქში კი არა და ამ დიდ გზაზე, ხედავთ ცოტა ისეთ სხვა ქალაქებშიც ხედავთ როგორი გადატვირთულია, უშუალოდ ქალაქში როგორი გადატვირთულია ტრანსპორტი. ეს ეხება არა მარტო გზებს, ეს ეხება ამავე დროს პორტებსაც. და ნახეთ პორტებში როგორი გადატვირთულია ეს დასაწყობება, ანუ იმ საქონლის რაც შემოედინება პორტებში ძალიან გადატვირთულია და თვეები სჭირდება ამის გადაზიდვას. ანუ დღევანდელი დღის გადმოსახედით 1,000,000 ადამიანი წლიურად იღუპება მოგზაურობის პერიოდში. ეს არის როგორც ჩვეულებრივ გზაზე მოსიარულე ტრანსპორტით, ისევე მატარებლით, ისევე საჰაერო აერომით თვითმფრინავით და სულ საერთო სტატისტიკა წლის მაჩვენებელი გახლავთ 1,000,000 ადამიანი. დღესდღეობით თუ დავამატებთ პანდემიას და აი ვირუსებთან სიტუაციას, ეს ციფრი ძალიან პატარა მოგვეჩვენება იმასთან დაკავშირებით. ანუ აქედან მინდა გავაკეთო ესეთი რეზიუმე, ანუ დღესდღეობით ძალიან გადატვირთულია ტრანსპორტით გზები და არ არსებობს უსაფრთხოებაც. ამიტომ იყუპებიან ამდენი ადამიანები. შემდეგი მე მინდა გაჩვენოთ, ადამიანი ძალიან შეიჭრა ბუნებაში. იმდენად შეიჭრა ბუნებაში, რომ დაიწყო გზების აგება ისეთ ადგილებზე, სადაც ბუნება ამის საშუალებას ნამდვილად არ იძლევა. ეს არის უდამო, ხედავთ და თქვენ წარმოიდგინეთ, აქ რამდენი ფინანსური საშუალებაა ჩადებული, რა ეკონომიური თვალსაზრისით, რამდენად დიდია მასშტაბები აქ ფინანსებისა, ჩადებული თანხებისა, მაგრამ ხედავთ, რომ ერთი ამოვარდინილი გრიგალი ქარიბუქი, ანუ უდაბნოში მთლიანად გადაფარა ეს გზები. ეს გზები რომ გათავისუფლდეს, თქვენაც ხვდებით ამას, რამდენი მასშტაბი სჭირდება ფინანსების. აქ მე კიდევ ერთ სლაიდში მინდა გაჩვენოთ, როგორ არის აი ბუნებრივი სტიქია. ყველს ეხება ყველაფერს აბსოლუტურად, სტიქიურ მოვლენებს ბუნებაში. რომ შეიჭრა ადამიანი ბუნებას, თავისი კანონები აქვს. ის არ ემორჩილება ადამიანის კანონებს, ამიტომ თავისთავად ხდება ეს და რაც ხდება და რატომ ხდება. აი ხდება ის, რომ
ვირჩევთ ადგილებს ისეთ, სადაც ნამდვილად არ უნდა აშენდეს გზები. არის ძალიან ბევრი გამონაბოლქვი, ეს ხედავთ, დამბინძურებულია გარემო. უამრავი ნავთობი ჩაედინება ზღვებში და ოკეანეებში, ხედავთ თქვენ ბუნება როგორ პრაქტიკულად კვდება, რა მდგომარეობაშია დღეს. ეს გლობალური დათბობა და ყველაფრის რაც ჩვენ თავს ხდება, ზუსტად ჩვენ ადამიანებმა გამოვიწვიეთ, იმიტომ რომ ვეღარ შევინარჩუნეთ ის ბუნება ისეთ მდგომარეობაში, როგორც არის. ეს და აი ეგვე მინდა აღნიშნო, რომ ეს არის დაბინძურება ბუნების და ხედავთ კიდე, აი ერთ სლაიდს შემოგთავაზებთ. ამასთან ამისგან გამომდინარე, ადამიანი ყოველთვის ცდილობდა, რომ რაღაცა ისეთი გამოეგონებია, რაც დაუშვათ ბუნებას უფრო არ დააზარალებდა. ხედავთ, აქ ეს არის პირველი ორთქმავალი, რომელიც გამონაბოლქვი ძალიან დიდია და აბინძურებს გარემოს, და ეს მე შემდეგი, ეს მეორე სლაიდი არის ის, რომ საუკუნის უკან იაპონიაში და გერმანიაში ცხოვრობდნენ და ჩინეთშიც გამოიგონეს ტრანსპორტი, რომლებიც აი რომელიც ავიდნენ დედამიწიდან ზემოთ, გახდნენ მეორე კატეგორიის ტრანსპორტი, მაგრამ რომ გითხრათ სიმართლე, ბევრი არაფერი არ შეცვლილა, იმიტომ რომ აქ გამომუშავებელი ენერგია, ანუ ის ელექტროენერგია, რომელიც მიედინება და რომელიც მოძრაობს ელექტრომაგნიტური ველით, ეს ტრანსპორტი თავისთავად ცხადია, ისე მიერთებული ვართ იმ, ასე ვთქვათ, სადაც ეს ელექტროენერგია გამომუშავდება. იგივე კაშხლებია ეს, იგივე ატომური გენერატორებია, სადაც გამომუშავდება ელექტროენერგია, და თქვენ თავად იცით და ქონია ჩვენ შემთხვევები იმისა, და ძალიან კარგად გვახსოვს უახლოესი ისტორიიდან, თუ გიდის ჩერნობილში რამ მოიტანა ამ ატომურმა გენერატორებმა, რომლებიც იქ იყო აშენებული. თავისთავად ბუნებაში როგორ შეიჭრა, ის სიკვდილი გამოიწვია პრაქტიკულად ბუნების, და მის შემდეგ 10 წლები გავიდა და დღესდღეობითაც იგივე მდგომარეობა, ის რეაქტორი ისევ ასხივებს იმ ელექტროენერგიას, იმ გამოსხივებით არის, და თავისთავად ცხადია, რომ იქ სიცოცხლე მკვდარია, ქალაქები პრაქტიკულად უკვე დაკონსერვებულია, ეხლა კი არა, 10 წლეულებია იქ არავინ არ ცხოვრობს, და 1000 ავადმყოფობა, სიმსივნეების ყველაფერი გამოიწვია ამან. და მიუხედავად ამისა, თავისთავად ამისი გამომუშავება ეკონომიკურ თვალსაზრისით ძალიან ძვირი ჯდება. აქვე მინდა გაჩვენოთ აი სამი ტრანსპორტი. ეს არის რელსზე მომოძრავე ტრანსპორტი, ეს არის უკვე აი ანკერებიდან გადადის, ანუ ბაგირზე მოძრავი ტრანსპორტი, და ეს ერთ-ერთი არის საბაგირო, მაგრამ არასოდეს არავის არ მოსვლია ის აზრად, რომ ეს სამივე ერთდროულად გაერთიანებულიყო და ერთი ტრანსპორტი შექმნილიყო. თითოეული ამ ტრანსპორტის შექმნაში ძალიან დიდი ფინანსები მიდის, მაგრამ ეს ფინანსები არამარტო ეკონომიკურ თვალსაზრისით, არამედ ბუნებასთან რეაგირებით ძალიან ცუდ შედეგებამდე მივყავართ. და აი ზუსტად მე აი მივედით იმამდე, რომ ენერგიის დიდი დანაკარგი, ანუ აქ გვაქვს 4 პრობლემა. ეს არის, რომ გადატვირთული გზები, ეს არის, რომ უსაფრთხოება არ გაგვაჩნია, ეს არის, რომ ბუნებას ზარალდება, და ეს არის, რომ ის ენერგიები, რომლებიც გამომუშავდება სატრანსპორტო საშუალებებისთვის, ძალიან დამაზიანებელია გარემოსთვის, ფინანსურადაც ძალიან, ასე ვთქვათ, ზედმეტხარჯიანია და ძალიან დიდხარჯიანია. ამიტომ ეს ყველაფერი, რომ დარეგულირებულიყო, ყველაფერს აქვს დასაწყისი და რაღაც მიზეზს მიყავართ შედეგამდეც, ხო? აი ეს ყველაფერი იყო იმისი მიზეზი, რომ
2014 წელს შეიქმნა Skyward Communities კომპანია, რომელმაც შექმნა ტრანსპორტი თანამედროვე სიტყვა, ანუ ეს არის ის ტრანსპორტი და თქვენაც ხედავთ, რამდენად განსხვავებულია წინამორბედი ტრანსპორტისგან ეს და რა არის ახლა ეს ტრანსპორტი. ხედავთ, თქვენ მე მინდა აქვე გავიმეორე ბატონი ანატოლი იუნეცკის სიტყვები, ეს არის ანატოლი იუნეცკი უშუალოდ ავტორი თვითონ ამ პროექტისა, ის არის ინჟინერი კონსტრუქტორი და ის 40 წელი მუშაობდა ამ თემასთან დაკავშირებით და აი ზუსტად საჭირო დროს მივედით იქონ, წარმოგიდგენთ 40 წლის უკან ეს უფრო ფანტასტიკური იყო ბევრი ადამიანისთვის ნამდვილად, მაგრამ დღესდღეობით ეს მისაღებია იმდენად რამდენად ტრანსპორტს, რომელსაც მე წარმოგიდგენთ დღეს კომპანია Skyward-ის ტრანსპორტი, აი ის დადის ყველგან. ხედავთ თქვენ აქ მე ამ სლაიდზე გაჩვენებ აწერტილდან ბეწერტილში, რომ გადაადგილდეს ტრანსპორტი, ამისათვის საჭირო აი ხედავთ ეს ადგილი ამოივსოს, ეს მთა მოიჭრას და ეს ადგილი ამოიცოს და გზა ისე გავიდეს. და თქვენ წარმოიდგინეთ ამ ადგილებში ხო ჩვენ ვაზიანებთ ფლორას და ფაუნას, ისედაც აი ხედავთ ზღვაში თევზია, იქ ფრინველებია, აი გადამფრენი ფრინველებია, ესენი ხო ყველაფერი განადგურდა თავისთავად ბუნებაც, რომ განადგურდა ჟანგბადიც აღარ არის იმდენი, ყველაფერი ეს გამოიწვია ჩვენს ყველაფერი აისახება ისევ და ისევ ჩვენს ჯანმრთელობაზე, ჩვენს სიცოცხლეზე. დაიხედავთ Skyward Communities ტრანსპორტის არ სჭირდება აბსოლუტურად ბუნებასთან არანაირი რეაგირება ცუდი გაგებით, არანაირად ხელ არ ყოფს ის ბუნებას, ის მიდის ყველგან, ის შენდება ისეთ ადგილებზე, სიმაღლეებზე 7-დან 70 მეტრის სიმაღლეზე ადის, იგება პირდაპირ ხიდების საშუალებით, სადაც ეს საჭიროებას წარმოადგენს, მაგრამ არ არის იმნაირი მასშტაბის ხიდები, როგორიც დღეს აგვა ჩვენ მასშტაბური დიდი ხიდები და მე თქვენ ამასაც გაჩვენებ. ეხლა აი ზუსტად ეს სტრუნი ტრანსპორტი ასე ქვია, ანუ ეს ტრანსპორტი მიმსგავსებულია აი ამ ვაგირზე მოსიარული ადამიანს და გიტარასთან, აი რომელიც შედგება სტრუნებისაგან. აი თქვენ ხედავთ ჩვეულებრივი ეს არის თანამედროვე ტრანსპორტის გზები და თანამედროვე ტრანსპორტს გააჩნია სამი კატეგორიის გზა. ეს არის ხისტი, ნახევრად ხისტი და დრეკადი. აი ხედავთ ხისტი როგორ არის, ესენი არიან რელსები, რომელზეც მოძრაობენ ტრანსპორტი და ამ თითოეულ გზაზე სხვადასხვა კატეგორიის ტრანსპორტი მოძრაობს. აქ ჩვენ გვაქვს გაჩვენებ კიდეც ახლა, სანამ იქ გადავიდოდე, მანამდე მინდა გაჩვენოთ უშუალოდ რისგან შედგება რელსი. ეს არის რელსი, რომელიც გარედან კარკასი არის ფოლადის, ეს არის განსაკუთრებული ფოლადი, შიგ ჩასმულია დრეკადი ბეტონი, ანუ ბეტონისგან შედა კინა ბეტონის კონსტრუქცია და შიგ დატნეულია სტუნები, რომელზეც ეს თიანი კორპუსია, რომელზეც მოძრაობს მიან ტრანსპორტი. და მინდა გითხრათ აქვე აღნიშნო და დავამატო ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ ეს კონსტრუქცია უძლებს 100 წელს, ანუ ერთ საუკუნეს. წარმოგიდგენია თქვენ ჩვეულებრივი გზები, რომლებიც გვაქვს ჩვენ, იგივე კინი გზა, სადაც მოძრაობს მატარებლები, იგივე ჩვეულებრივი ის გზები, რომელზეც ტრანსპორტი, ჩვეულებრივი ტრანსპორტი მოძრაობს, მათ ყოველ 5-10 წელიწადში სჭირდება ხელახლა განახლება, ხელახალი გზების დაგება, გადაგება ზემოდან და ეს არის ზუსტად ის გზა, რომელსაც 100 წლის მანძილზე გარანტირებულია არანაირი ცვლა მას არ ჭირდება. ეს არის უნიკალური შემოთავაზება დღესდღეობით, რაც მსოფლიოში პირველია, მსგავსი ჯერჯერობით არავის არ აქვს და ამ ტრანსპორტს მინდა აქვე აღნიშნო, რომ ადარებენ ჩვეულებრივ iPhone-ს. მაგრამ განსხვავება იცით რაშია? ჩვეულებრივი iPhone ისეთი რომ გახდა, ანუ ის ვაშლი, ჩაკბეჭილი ვაშლი iPhone-ები, რასაც ვლაპარაკობთ, მას 10 წლეულები დასჭირდა, რომ მიეღწია იმ შედეგს, რაც დღეს აქვს. მაგრამ ტრანსპორტი და მეთანხმებით იმაში ყველა სჭირდება და ეს ძალიან სწრაფად განვითარებადია და რატომ არის სწრაფად განვითარებადი, თანდათან მე ამას ნაბიჯ-ნაბიჯ მივალ იქ ომამდე და გეტყვით ზუსტად.
აი ახლა მე გაჩვენებ ჩვეულებრივი წეხან აღნიშნე და ახლა განმეორდები, ეს არის ჩვეულებრივი ხიდები, რაზეც მოძრაობს ტრანსპორტი, მაგრამ წარმოიდგინეთ, აი მის გვერდით ჩვეულებრივი სკაიბორდის ტრანსპორტის ხიდი და როგორ გადაადგილდება ის. ამავე დროს ხედავთ აქ კიდე გაჩვენებთ, აი უფრო ახლოს, აი წეხანაც გაჩვენეთ, აი ეს არის ზუსტად ის ტრანსპორტი, რითაც გადაადგილდება და გადაჰყავს ადამიანები. ეხლა გაჩვენებთ უშუალოდ ყველაზე მნიშვნელოვანს და რა არის ეს მნიშვნელოვანი, ის რომ ერთ-ერთი ეს არის რელსი, რომელიც ამ ეტაპზე მსგავსი არ არსებობს და თქვენაც დამეთანხმებით კინაბეტონის ნაგებობები საუკუნეებს უძლებს და თქვენს დამეთანხმებით ამაში ზუსტად ეს მეთოდია ამაში გათვლილი, მაგრამ რა თქმა უნდა თვითონ უმაღლეს დონეზე შემუშავებული ყველაფერი, ეს არის თვლები, რომლითაც გადაადგილდება ტრანსპორტი, ეს არის გვერდითა თვალი, რომელიც იცავს უშუალოდ ტრანსპორტს, რომ ის რელსიდან არასოდეს არ გადავარდება და უსაფრთხოება გათვლილია აი მაქსიმუმამდე. ეს არის დამატებითი, ანუ თვალი, ღერძი, ერთ-ერთი თვალი და ამ თვალში მოთავსებულია მოტორი. ანუ მას ეძახიან მოტორი კალისო. ანუ მოტორი თავად ტრანსპორტს, როგორც ჩვეულებრივ ტრანსპორტს იცით თქვენ, სადაც აქვს მოტორები, ან თავში აქვს, ან ბოლოში ხო, და ამას აქ პირდაპირ თვალში, ანუ ბორბალში განთავსებული. და ეს მინდა გითხრათ, რომ მსგავსი ესეთი მოტორი პირველად როცა მთვარეზე გაიშვა პირველი კაფსულა, მას ჰქონდა ესეთი მოტორი, მაგრამ ის იყო ძალიან დიდი, გრანდიოზულად რამოდენიმეჯერ კაფსულას აღემატებოდა, იმდენად დიდი იყო. წარმოიდგინეთ, თქვენ აქ რამდენხელა დიდი მასშტაბური შრომაა ჩადებული, რომ ეს დაპატარავდა და პირდაპირ თვალს მოერგო. აი აქვე გაჩვენებთ ხიდებს, როგორ მოძრაობს ეს ტრანსპორტი. ეს არის Skyward Community-ის ტრანსპორტი და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ის ძალიან მაღალ სიჩქარესაც ანვითარებს. და ეხლა გაჩვენებთ, ეს არის გერმანიაში უშუალოდ გამოფენაზე გატანილი Skyward Community-ის აი ეს ტრანსპორტის მოტორი, რომელმაც აღფრთოვანებაში გამოიწვია და აღფრთოვანებაში მოიყვანა ადამიანები. ის აქ არიან სპეციალისტები მოწვეული, ეს მაღალი დონის სპეციალისტები, რომლებმაც თავიანთი წარადგინეს თავიანთი ნამუშევარიც, მაგრამ ყველა და იქ ექსპერტები იყვნენ, რა თქმა უნდა, ყველა გააოცებული დარჩა, რომ მსგავსი ტრანსპორტი და მსგავსი მოტორი ჯერ მათ არ უნახავთ. აი მე თქვენ გაჩვენებთ ახლა, როცა მანქანა მოძრაობს ჩვეულებრივ ტრასაზე, მას აქვს აეროდინამიკა, ანუ ქარი წინააღმდეგობა აქვს. ქარის წინააღმდეგობა ნახეთ რამხელა დიდია ჩვეულებრივ ტრანსპორტში. ჩვეულებრივ ტრანსპორტში ნახეთ რა არის, მაჩვენებელი დაიმახსოვრეთ და ახლა გაჩვენებთ მე Skyward-ის, Skyway-ის ტრანსპორტს რამდენად მინიმალურია. აი ქარს როგორ კვეთავს, როგორც ის არის. ფორმა აქვს, ნახეთ, როგორ წამახვილებული და ის იმდენას სწრაფად მოძრაობს, ქარი არანაირ წინააღმდეგობაში მასთან ვერ მოდის. ისევე აგერ გაჩვენებ, თქვენ კოეფიციენტებს დააკვირდით, მასშტაბები როგორი არის. ეხლა აი ეს არის ზუსტად ის ტრანსპორტი, რომელიც სწრაფმავალია. ჩვენ გვაქვს სულ 11 ტრანსპორტი, ასეთი სამგზავრო და აი მაგვაქვს, აი ეს არის ადამიანების გადამყვანი ტრანსპორტები და თვითონ მაჩვენებელიც მოცემულია ქარის კვეთის მანძილზე პერიოდში და აი ზუსტად იმ პრობლემები, რაც ჩვენ გქონდა, ზუსტად იმის გულისთვის შეიქმნა ეს ტრანსპორტი. და ხედავთ ახლა გაჩვენებთ მე თქვენ აქ, წარმოგიდგენთ როგორ არის კაპიტალთან დაკავშირებით, რა მინიმალური თანხებით, ანუ ამ ტრანსპორტის აგება, მისი ინფრასტრუქტურა, ანუ გზების გაყვანა, ხიდების გაყვანა ძალიან მინიმალური თანხაჭდება. და ხედავთ აქ სულ ყველა მაჩვენებლებია. აი და მოცულობით ნახეთ ყველაზე დიდ მანძილებს და ადგილს, რომლებიც იკავებს, ეს არის მატარებლები, მეტროები, აი მიწისქვეშ ძალიან დიდი ადგილი უკავია, ხო? აი წარმოიდგინეთ, თქვენ აქ წვანეთ ჩანს, იმიტომ რომ აქ ამას ყველაზე მცირე ადგილი უკავია
აი იმის როგორ გითხრათ, აი ძალიან ცოტა ფართობს იჭერს გზის მშენებლობის მომენტში. ძალიან არ ჭირდება დიდი დიდი ფართე განიერი ძალიან განიერი გზები, რომლებიც იკავებენ მასშტაბებს, ასეთ არ იკავებს ეს და მაჩვენებელი ძალიან მაღალი აქვს და ეს ყველა თითეული მაჩვენებელია, სადაც ნახეთ ეს წვანე ნიშნავს იმას, რომ ყველაზე მაღალ მაჩვენებელს და საუკეთესო მაჩვენებელს ინარჩუნებს და აქვს დღესდღეობით. აქვე გაჩვენებთ რა ტრანსპორტია ეს. ეს არის ნახეთ, წარმოიდგინეთ იმდენად ეკონომიურია. ერთ გზაზე შეიძლება ორი სხვადასხვა სახის ტრანსპორტმა იმოძრაოს და ისინი ერთმანეთს აბსოლუტურად ხელს არ უშლიან. თვითონ აი ძალიან მინიმალურ დროში ხდება სადგურიდან ტრანსპორტის გაშვება. ასე რომ არის, რომ 15-20 წუთი ველოდებით ჩვენ ტრანსპორტს, ესე არ არის, ზოგჯერ საათებითაც ველოდებით სხვათა შორის. ხო, აი ესე არ არის, ამ გათვლილია, ეს არის ავტომატურ მართვაზე და ყველაფერი გათვლილი აბსოლუტურად მინიმალურამდე და თვითონ ტრანსპორტი გადაადგილდება და მოიხმარს ელექტროენერგიას, მაგრამ ამავე დროს ეს ელექტროენერგია გაძლიერებულია მზის ენერგიით. თვითონ ანკერებზე, სადაც ეს გაჩვენებთ შემდეგ როგორ არის, ეხლა მე უშუალოდ მინდა თვითონ ავტორი წარმოგიდგინოთ. ეს არის ბატონი ანატოლი იუნეცკი. ხედავთ თქვენ ახალგაზრდა ანატოლი იუნეცკის, რომელმაც პირველი აი ასეთი ტრანსპორტი შეიმუშავა. ეს იყო მისი პირველი ტრანსპორტი და მას უნდა ეს აეგო აი ურალში, სადაც ბაიკალზე და ისეთ ადგილებზე, სადაც წიახისეული მოიპოვება. სხვათა შორის მან ამაზე დასტურიც მიიღო, მაგრამ მერე ქვეყანაც შეიცვალა ისე და სხვა რელსებზე გადაეწყო ის რუსეთის პერიოდში და სხვათა შორის ბატონი ანატოლი იუეცკი არ გახლავთ რუსი, ის ბელორუსიდან არის წარმოშობით და მინდა აქვე აღნიშნოს Skyward Community-ის კომპანია და რეგისტრირებულია ინგლისში და სერტიფიცირებულია, მას უამრავი სერტიფიკატები აქვს მიღებული და აქვე გაჩვენებთ მას, სერტიფიცირებულია მაღალი დონის და ეს ყველაფერი თანდათან გაჩვენეთ, მაგრამ მე მინდა უშუალოდ ბატონ ანატოლი იუნეცკიზე შევაჩო, რომ თქვენი რამოდენიმე წუთიანი ყურადღება, იმიტომ რომ ბატონი ანატოლი იუნეცკი ამ მას უწოდებს, ამ ის უწოდებს მის პროექტს თავის პირმშოს, იმიტომ რომ მან 40 წელი მოანდომა ამ პროექტზე მუშაობას, თუმცა სხვათა შორის აქვე აღნიშნავ იმასაც, რომ ბატონი ანატოლი იუნეცკი არის მეცნიერი, მას უამრავი პროექტები აქვს შექმნილი. ის ინტენსიურად მუშაობდა კოსმოსთან დაკავშირებით, უამრავი ხომალდია მისი ასე ვთქვათ მონაწილეობით შექმნილი და ეს თქვენ თვითონ ადამიანს, ვისაც დაგაინტერესებს თავად ანატოლი იუნეცკის ბიოგრაფია და მისი პიროვნება, თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ იუნეცკი ჯიზე და იქ მოიპოვებთ ყველანაირ ინფორმაციას, ღია ინფორმაცია ყველასთვის, ყველა შეუძლია მას მის შესახებ მოიპოვოს ყველა და საერთოდაც თქვენ შეგიძლიათ ინტერნეტში მოიძიოთ ყველანაირი ინფორმაცია ღია ყველასთვის და 2014 წელს უკვე ნამდვილად რომ მომწიფდა სიტუაცია და აუცილებლობაც შეიქმნა იმისა, რომ მეორე დონის ტრანსპორტი ყოფილიყო იმ პრობლემებისგან, იმ სიტუაციებისგან გამომდინარე, რაც მე თქვენს წინაშე გავხსენით, ეხლა და გაჩვენეთ აი ზუსტად 2014 წელს შეიქმნა პირველი Skyward Community-ის კომპანია და სულ რაღაც ის ითვლის 7 წელს, ასე ვთქვათ, ამ 7 წლის მანძილზე ძალიან ბევრი რამ შეიქმნა. აი გაჩვენებთ. ეს არის ის ტრანსპორტი, რითაც გადაადგილდებიან ადამიანები. ეს არის ორკაციანი უნივინდი. არის უნიბაიკი, ორკაციანი, ოთხკაციანი, რვაკაციანი, 18კაციანი და მრავალი, აი დიდი, ესე იგი ძალიან დიდ რაოდენობით რო გადაყავს ადამიანები, ესეთი დიდი, უფრო დიდი მასშტაბური ტრანსპორტია ეს. ამას გარდა აქვს კიდე ტვირთგადამზიდები, ხედავთ, ტვირთგადამზიდები, ესენი არიან ტვირთგადამზიდები და აქვე გაჩვენებთ ტვირთგადამზიდებს, არანაირ პრობლემა არ უქმნიან არაფერს, ხედავთ, როგორ გადაიზიდება ტვირთი. ტვირთი გადაიზიდება ისე, რომ
ქვემოთ არც ბუნებას უშლის ხელს, არც გზებს უშლის ხელს, არც მასშტაბური, დიდი, სპეციალურად განსაკუთრებული გზებისთვის არ ზიანდება ინფრასტრუქტურისთვის, ან ზიანდება არც ფლორა, არც ფაუნა, არც ტერიტორიების ჭირდება განსაკუთრებულად ძალიან დიდი. და ხედავთ, ეს არის ტვირთგადამზიდი, როგორ შედის გემში და იქიდან გადმოაქვს ტვირთი, აბსოლუტურად არ ჭირდება არც დასაწყობება, არც არაფერი და ძალიან ეკონომიურია. ძალიან ეკონომიურია. ამიტომ ძალიან მოთხოვნადი შეიქმნა ეს პროექტი დღესდღეობით. მასში 250 ქვეყანას აქვს მონაწილეობა უკვე მიღებული. დიდი რაოდენობის ინვესტორები ყავს. ეს თავად 2018 წელში წეხანაც აღნიშნე, როცა ბერლინში იყო და წარდგენილი იყო ეს ჩვენი პროექტი. ხედავთ, ეს და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. თავად პროექტს აქვს 80-მდე დიპლომი მიღებული ძალიან ბევრ ქვეყანაში, ამერიკიდან იაპონიის ჩათვლით, და აი ხედავთ, ძალიან ბევრი დიპლომების მფლობელია. Да ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ დღისთვის და იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ძალიან დიდი ნაბიჯებით მიდის, მინდა აქვე გააღნიშნო, მეგობრებო. ეს არის უშუალოდ, მე ახლა წარმოგიდგენთ, ბელარუსიაში 2014 წელს, როცა ანატოლი იუნეცკიმ შეისყიდა ტერიტორია. ეს იყო ერთ დროს სამხედრო პოლიგონი და ახლა ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა, რატო ბელორუსიაში, როცა პროექტი დარეგისტრირებულია ინგლისში. ეს იმიტომ მოხდა, რომ ბელორუსიაში სხვა ქვეყნებთან შედარებით მიწებთან, აი შესყიდვის ისა უფრო დაბალ პროცენტიანი, ანუ დაბალი მაჩვენებელი იყო ღირებულების, ანუ ეს ყველაფერი მაინც ფინანსებთან იყო გადაწყვეტილი. და თავად ბატონი ანატოლი იუნეცკი მაინც წარმოიდგინა, ეს არის 2014 წლის, არის 2016 წლის პროექტი. და გაჩვენებთ ახლა, როცა 2016 წელს აქ ხალხი ჩავიდა, ეს არის 2019 წელი, უფრო სწორად გაჩვენებთ კიდე სხვა სლაიდსაც. და როცა დაიწყო ანატოლი იუნეცკიმ აი ამის ამ ტერიტორიის გაშენიანება, განაშენიანება, ეს არ არის ლაბორატორიაში გამოყვანილი არც რაიმე საკვები, ამას ჭირდება ტერიტორია, სადაც მოხდებოდა ამ ტრანსპორტის გამოცდა. თავისთავად ეს არის ტრანსპორტი, რომელიც ემსახურება ადამიანებს, ეს არის ტვირთგადამჯდი ტრანსპორტი და მას ჭირდებოდა ზუსტად გასაცდელი პოლიგონი, სადაც მოხდებოდა ამის გამოცდა. და ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ბატონი ანატოლი იუნეცკი აშენა ააგო ქარხნები და ხედავთ, მოიწვია განსაკუთრებულად მაღალი დონის ინჟინრები, სპეციალისტები ნებისმიერი ქვეყნიდან. სხვათაშორის დავამატებ აქ და გეტყვით, რომ დღესდღეობითაც არის იმის შესაძლებლობა, თუ ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ინჟინერია, მან თავისი განაცხადი გააკეთოს კომპანიაში, თავისთავად იქ ის გაივლის თავისთავად ტესტირებას და მას შეუძლია სამსახური იპოვნოს. ესეც ძალიან დიდი მნიშვნელოვანია სხვათაშორის. და აი ააგო რამოდენიმე ოფისი, სადაც ხდება უშუალოდ გადამზადება ამავე დროს ინჟინრების, იმიტომ რომ ინჟინრების მაღალ კვალიფიციური კი არის ის ინჟინერი, მაგრამ ეს ხო თანამედროვე ტექნოლოგია, ესეთი ხო არ გაუკეთებიათ მას? ამიტომ მიდის გადამზადებები, სწავლებები და ხედავთ თქვენ ეს როგორ ინტენსიურ ჩარჩოში ხდება. და აი 2019 წელს, როცა აი მარინადი გორკაშია ეს ყველაფერი მინსკთან ახლოს, როცა ჩავიდნენ ინვესტორები, ვინც ამ აქციის მფლობელები იყვნენ, იქ სრულიად სხვა სიტუაცია დახვდათ. ხედავთ თქვენ ამის განაშენიანებას, ამის მოწესრიგებას, იგზების გაყვანას და ტრანსპორტის აგებას. პირველ მნიშვნელოვანი, ეს არის ტრანსპორტი, რამოდენიმე სახის ტრანსპორტი აიგო და წარმოიდგინეთ, ამ ტრანსპორტის დემონსტრაცია მოხდა 2019 წელს. და თქვენ გადათვალეთ ახლა 2000
ის 16 წელი იყო, როცა შეიძინა ეს ტერიტორია 2014 წელს კი შეიქმნა კომპანია, მაგრამ თვითონ ტერიტორია 2016 წელს შეიძინეს, შეიძინა ბატონი ანატოლი უნეცკიმ და 2003 წელიწადში წარმოიდგინეთ სასწაული მოახდინა. იმდენად გრანდიოზული ნაბიჯებით მიდის და თქვენაც ხედავთ მასშტაბებს. აი ზუსტად ეს არ გეგონათ თქვენ ფოტოშოპები, ეს არის ზუსტად იმ მარინა გორკადან გადაღებული ტრანსპორტის სურათებია ეს ყველა და თვითონ ჩვენი ინვესტორები, კომპანიის ინვესტორები, ვინც აქციონერები გახდნენ, ყოველას ჰქონდა შესაძლებლობა და იყო ეს სიტუაცია 2019 წლის ჩათვლით 2020 წელში არ ქონია და უკვე 2021-ში იქნება, იმიტომ რომ პანდემიასთან დაკავშირებით ქვეყნები ჩაკეტილი იყო და არ შეგვეძლო მოხვედრილიყავით მარინა გორკაში ამ ტრანსპორტის და ახალი ტექნოლოგიების დემონსტრირების პერიოდში. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ შარჟში 2018 წელს, ეს არის შარჟი, სადაც გაშენიანებულია ეს უნივერსიტეტები, სამუნივერსიტეტი ქალაქია, სადაც განლაგებულია ამერიკის უნივერსიტეტები და სხვადასხვა ქვეყნის წამყვანი უნივერსიტეტები და იქ დაიწყო უშუალოდ შარჟში, ანუ გაერთიანებულმა ემირატებმა თავად მოითხოვეს და უფრო სწორად თავაზება იყო და დაამტკიცა გაერთიანებულმა ემირატებმა, რომ ეს ტრანსპორტის პირველი გზები აშენებულიყო შარჟში. ეს არის 2019 წლის უკვე აგებული და დღესდღეობის მონაცემებით, მიუხედავად იმისა, რომ 2020 წელს ჩვენ ძალიან დიდი პრობლემის წინაშე ასე ვთქვათ, მოხდით მთელი სამყარო და ჩაკეტილი იყო ყველა ქვეყანა, მართალია იქ ჩაკეტილი იყო შარჟიდან დუბაიამდე გზები, მაგრამ მშენებლობა არ შეწყვეტილა. დღესდღეობით რამოდენიმე გზა გვაქვს და ინტენსიური მშენებლობით მიდის უკვე მოეწერა რამოდენიმე ხელშეკრულებებს ხელი და უკვე დაიწყო ამაზე მუშაობა, რომ ახალი გზები თვითონ დუბაიში შენდება. თავად პრინცმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ შექმნა ახალი ქალაქი, აი აქ ხედავთ ზუსტად მილიონნახევრიანი ქალაქი, სადაც უშუალოდ ტრანსპორტირება მოხდებოდა და მხოლოდ SkyWay-ის ტრანსპორტი იმოძრავებს ამ გზებს. და სხვათაშორის კიდე მინდა აქვე აღნიშნო, რომ აი ზუსტად იქ სადაც მადნეული მოიპოვება, იქ არის ისეთი ადგილები, სადაც წიაღისეულია და ისეთი ადგილებია მიუვალი, სადაც ტრანსპორტი ვერ ახერხებდა მისვლას, ზუსტად იქ გაშენდება ეს სატრანსპორტო გზები, ეს ინფრასტრუქტურები, სადაც იმოძრავებს SkyWay-ის ტრანსპორტი. და მინდა აქვე აღნიშნო ის, რომ დუბაიში ძალიან დიდი მოთხოვნა არის ამავე დროს და გაიშვა უკვე ტრანსპორტი მუძრაობს ჩეულებრივად, შარჟის ტრანსპორტმა დაიწყო მუძრაობა, ჩეულებრივად გადაჰყავს ადამიანები, ეს ისეთივე ტრანსპორტია, თუ შედარებას გავაკეთებ, რა თქმა უნდა ისეთივე არ არის, ეს მეორე დონის ტრანსპორტია და თანამედროვე ტრანსპორტია და ეკონომიური და ყველაფერნაირად აღჭურვილი თანამედროვე ტექნოლოგიებით, კომპიუტერით, 1000 რამით, რაც დღევანდელ თანამედროვეობას ახლავს თან, მაგრამ მინდა შევადარო ჩვეულებრივ მატარებელს და მეტროს და ჩვეულებრივ ავტობუსს, რომლებიც მოძრაობენ და გადაჰყავთ ხალხი, გადაზიდვით არიან დაკავებული, ზუსტად ისეთივე ტრანსპორტია, ესე გადაჰყავს ადამიანები, მაგრამ გაუმჯობესებული თანამედროვე ტექნოლოგიებით, სწრაფი, ეკონომიური, ეკოლოგიური და აი კიდე აი გითხრათ, რომ აი ეს არის გატვირთ გადამზიდები, რომლებიც ძალიან მოთხოვნაშია შარჟში. აი ხედავთ, აქვე გაჩვენებთ კიდე. აჰ, ეს მომავლის. ნეთ. და ხელი მოეწერა შარჟში, ხელი მოეწერა ზუსტად სატრანსპორტო, მარტო ადამიანების გადამზიდვს კი არა, ტვირთ გადამზიდებსაც, იმიტომ რომ იქ ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, რომ ტვირთი გადაზიდულიყო გემიდან. მე ხან გაჩვენეთ კიდევაც, როგორ შედიოდა პორტში სატრანსპორტო საშუალება ეს და გადაქონა, აი გაჩვენეთ კიდე, აი როგორ შეიძლება გადმოიტანო. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ძალიან იაფი უჯდება თვითონ $1 რამდია 1
ტონა ტვირთის გადაზიდვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს თქვენაც ძალიან კარგად იცით, რომ დასაწყობება პორტებში და გადატანა და შემდგომი ტრანსპორტირება ძალიან ძვირი ჯდება. ამიტომ ეს ყველაფერი გამოიწვია იმან, რომ ტრანსპორტი არის ძალიან მაღალი დონის და ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი დღევანდელი პერიოდისთვის. იქ უკვე დაიწყო ქარხნების მშენებლობა და თავად აღარ იქნება საჭირო დეტალების სხვადასხვა ქვეყნიდან ჩატანა, როგორც აი მარინა დიგორკაში ადგილზე მზადდება თითოეული ტრანსპორტი, ისე მზადდება შარშიც. აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ სიტუაციიდან გამომდინარე, რომ იქ უდაბნოა და შარჟა არის უდაბნო და საერთოდ ემირატები თქვენ იცით, რომ პირდაპირ უდაბნოზე გაშენებული ქვეყანა და რა დონის და როგორი მაღალი დონის ქვეყანა თქვენ ძალიან კარგად იცით და როგორი ტექნოლოგიებით სავსე ქვეყანა თანამედროვე და მოთხოვნებით იმდენად წამოვიდა, ეს არის უშუალოდ ევროპასა და აზიას შორის შვარგოლი, ასე ვთქვათ, დამაკავშირებელი. და აი იქ სადაც ეს ტრანსპორტის მშენებლობა დაიწყო, იქ მნიშვნელოვანი გახდა ისიც, რომ აგებულიყო ეკოსახლები. აი ეს არის ეკოსახლი. და სადაც ხდება ოფისებია ეკოსახლებისგან შემდგარი და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იქ ძალიან დიდი არის, ესე იგი სხვადასხვაობა, ღამე ძალიან ცივა, დღე ძალიან ცხელა, ამიტომ კონტრასტია აი კლიმატში. და თვითონ ტრანსპორტი ხომ წარმოგიდგენია თქვენ, რომ უძლებს აი იმ ქარებს, ეს ყველაფერი გათვლილია იმ გზებს, თქვენ რომ გაჩვენეთ ხან და ქარებისგან გადა ეს იყო, აი აქაც გათვლილია, რომ ეს თვითონ აქვს ამას ის გამასუფთავებელი რელსების გამასუფთავებელი სპეციალურად, იქ რომ გათვლილია ეს მზის ბატარეებზია და ჩვეულებრივ ენერგიაზე და ძალიან სწრაფია, ის რომ გათვლილია იქ ის რომ კლიმატი ძალიან აგრესიულია და წარმოიდგინეთ იქ ეს ტრანსპორტი თუ მუშაობს, ესე იგი ყველგან მუშაობს, ყველგან იმუშავებს, ხო ამაში ხო თქვენ ვერ შემეწინააღმდეგებით და ვერც ვერავინ, იმიტომ რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანია და სხვადასხვა კლიმატისთვის სხვადასხვანაირ ტრანსპორტია თავისთავად გათვლილი, ესეც მინდა აქვე აღვნიშნო. ეხლა დღეს ჩვენი ამ თემა, ანუ თანამედროვე ტრანსპორტის რომ შევაჯამოთ და საბოლოო რეზიუმე რო გავაკეთოთ, მინდა ის ყველაფერი გავიმეორო, რომ ტრანსპორტი შეიქმნა იმის გულისთვის, რომ ის არის ეკონომიური, ის არის ეკოლოგიური, სწრაფად ინტეგრირებადი, მოიხმარს ძალიან მცირე ენერგიას და არის ძალიან იაფი. წარმოიდგინეთ, ეს ყველაფერი ერთდროულად ერთ ტრანსპორტშია, ამიტომაც გამოიწვია ამა, რომ ტრანსპორტი ძალიან მოთხოვნადია და მასში ძალიან ბევრი ქვეყანა იღებს მონაწილეობას. ეხლა მინდა ძალიან მნიშვნელოვან თემაზე გადავიდე და აქვე აღნიშნო რა. დღეს გეტყვით იმასაც, რომ მოიცადეთ. აი გაჩვენებთ 2014 წლიდან 2020 წელია აქ აღნიშნული თვითონ, იმიტომ რომ 2020 წელი თქვენ იცით როგორი მდგომარეობა იყო ისედაც სამყაროში. ხო 2021 წელია დღეს. 2014 წლიდან და 2021 წლამდე სულ 7 წელია გასული. ვინც იცის გზების და ინფრასტრუქტურის მშენებლობა და თანაც თანამედროვე ტრანსპორტი რაც არის, ეს ძალიან დიდი ნაბიჯებით მიდის წინ, იმიტომ რომ ამ ას ყველაფერს რაც თქვენ გაჩვენეთ, მე ამას 10 წლეულები შეჭდებოდა სხვა დროს, მაგრამ კომპანიას ყავს იმდენად მაღალხარისხოვანი და მაღალი ასე ვთქვათ მაღალი დონის სპეციალისტები, რამაც ეს ყველაფერი გიგანტური სამუშაოს შესრულება შეძლეს. და აი გეტყვით, რომ 2014 წლიდან 2014 ეტაპის ბოლო ეტაპს ვასრულებ და კომპანია თავისი 32% თავისი წილის, ანუ ანატოლი იუნესკიმ თავისი წილის 32% გამოიტანა საზოგადოებაში. და რატო ეს იმიტომ გამოიტანა, რომ ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ამას მრავალი მიზეზი ჰქონდა და ადამიანები უშუალოდ უნდა მონაწილეობდნენ ამ ტრანსპორტის შექმნაშიც,
და უნდა იყოს თანამონაწილენი. ამის გარდა ის, რომ ტრანსპორტის ეს პროექტი დაცული რო ყოფილიყო და თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ასეთ ტრანსპორტს ძალიან დიდი კონკურენცია რო ყავს და ძალიან ბევრ ადამიანს სხვა აზრებიც აწუხებს, ამიტომ თვითონ ძალიან ისეთი სვლა გააკეთა ბატონი ანატოლი იუნეცკიმ და დაიცვა პროექტი. დაიცვა პროექტი, თავად პროექტი ძალიან თვითონ თავად პროექტი 8 მილიარდ 400 475000 ევრო დოლარად არის შეფასებული, მაგრამ ძალიან დღესდღეობით ეს ძალიან დიდ მასშტაბებზე მიდის და აწარმოიდგინეთ თქვენ ეს ამხელა პროექტი ერთი ადამიანის ხელში ნამდვილად დაუცველი იყო, ამიტომ მან გადაწყვიტა 32% გამოეტანა საზოგადოებაში და მიეცა ადამიანების საშუალება, რომ ადამიანები გამხდარიყვნენ ამ ტრანსპორტის არა მარტო მონაწილე, ამავე დროს თანამფლობელიც, ანუ ინვესტორი. და რა არის ახლა ინვესტორი? თქვენ ძალიან კარგად მოგიხსენებათ ინვესტიციები, თუ გინდა ავიღოთ პირველი მეტრო ვინც შექმნა, პირველი მატარებელი ვინც შექმნა და იქ ინვესტორები იყვნენ და გავიდა წლები და საუკუნეები, მათ ახლა რამდენი მათ სახელზე რამდენი თანხები ირიცხება და რამდენი ხელა მათი შემოსავალი, თქვენ ხო ხდებით ამას? ზუსტად ამან მომიყვანა მე ამ პროექტში და მინდა გითხრათ, რომ ეს პროექტი ასე არდევს, რომ ყოველს მიუწვდებოდეს ხელი. მე პირველ რიგში მადლობას იმ ადამიანებს და იმ ჩემ მეგობრებს, ვინც მოხდა პირველად ამ პროექტში და მე გამაგებინეს და მე გავხდი ინვესტორი და გითხარით კიდეც, რომ მსხვილი ინვესტორი მე, ერთი სპეციალობით ინჟინერი ვარ და როგორც კი დავინახე პროექტი რაც იყო იმ წუთში, არც დაუფიქრებულა იმდენად მნიშვნელოვნად ჩავთვალე და ნამდვილად მე ამაში ძალიან მოვიგე ამ სიტუაციაში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ კომპანიაში თანდათან გითხარით მე თქვენ, რომ მე მე-14 ეტაპის დასაწყისში მივედი, ახლა მე-14 ეტაპის დასასრულია, ის რაც კომპანიაში ერთხელ ცხადდება, მეორჯერ აღარ ცხადდება, ის შესაძლებლობები რაც ერთხელ აქვს, მეორჯერ აღარ ეძლევა ადამიანს, ამ ორი წლის მანძილზე რაც მე ამ პროექტში ძალიან ბევრი რამ შეიცვალა, ბევრი სიახლეები მოვიდა, პაკეტების რაოდენობა ძალიან შემცირდა, ფასიც ასე ვთქვათ გაიზარდა იმ გაგებით, რომ კი არ ფასი კი არ გაიზარდა, როგორ გითხრათ, თავისთავად გამოიწვია ამან გაზდა ის, რომ აი დაუშვათ გეტყვით რაღაცას, რომ კომპანიამ ადამიანებს არა მარტო შეწყვეტის შესაძლებლობა მიცა, ამავე დროს უპროცენტო განვადების შესაძლებლობა მიცა. ანუ ეს თითოეული პაკეტი მე თქვენ გაჩვენებთ, გათვლილი იყო 10 თვეზე და თითოეულ თვეში შეგეძლო რა პაკეტსაც შენ აერჩევდი, იმ პაკეტის 10 თვეზე განანაწილება. დღეს ეს არ ხდება უკვე, უკვე რამოდენიმე თვეა შემცირდა ეს და გადავიდა 5 თვეზე, ანუ თქვენ 5 თვეს იმ შემთხვევაში თუ თქვენ მიიღებთ გადაწყვეტილებას და გენდომებათ, რომ ასეთი მნიშვნელოვანი ძვირფასი პროექტის და ძვირადღირებული პროექტის თანამონაწილე იყოთ და თქვენ სარგებელი ნახოთ წლების და წლების განმავლობაში, ამიტომ ეს 5 თვეზე არის უკვე გათვლილი. კიდევ აქვე მინდა თვითონ პაკეტებს წარმოგიდგენთ, ეხლა მე თქვენ ნახეთ, ავიღოთ ეს არა. აი ახლა რასაც მე გაჩვენებთ, ეს უკვე ძველია. ძველი სლაიდები, ასე ვთქვათ, მე ჯერ არ ჩამიდეს, არ დამიდეს ახალი სლაიდები და გაჩვენებთ აი 1000 დოლარიან პაკეტს მაგალითად. 1000 დოლარიან პაკეტში არის 13000 ერთეული, ანუ ეს არის 33000 დოლარის ტოლფასი. როგორც კი ეს 15 ეტაპი დამთავრდება და ძალიან სწრაფად მიდის ეს და თქვენაც ხედავთ რაც ის რაც მე გაჩვენეთ, ესეც იმას მიუნიშნებს, რომ ძალიან დიდი ნაბიჯებით მიდის ეს ყველაფერი. ძალიან მალევე დამთავრდება, მე გითხარით 2019 წელს მოვედი და უკვე 14 ეტაპი უკვე დასასრულს უახლოვდება. გადავდივართ მე-15 ეტაპზე, ისიც 2 წელზე მეც არ გაგრძელდება რა თქმა უნდა, მაგრამ ეს შესაძლებლობა მინდა გითხრათ, რომ რაც ამ წუთში გვაქვს, უკვე თანდათან აღარ იქნება და აქვე აღნიშნავ იმას, რომ
აი ეს 1000 დოლარიანი პაკეტზე მე გითხარით ხო ნებისმიერი პაკეტი, მაგრამ ხო გინდათ რომ მონგებიანი იყოს თქვენთვის დაუშვათ. აი როცა შეიძენს ადამიანი, ან როცა გავარ ბირჟაზე ერთი ერთეული რო გახდება და 15 ეტაპი დამთავრდება, ერთი ერთეული გახდება 1 დოლარი, ის მსოფლიო ბირჟაზე გადის. მე ფლობელს აქციების ფლობელს შეგიძლიათ გინ გაყიდოთ ბირჟაზე, ნახოთ კლიენტი და გაყიდოთ მინიმალურ 1 დოლარზე გეუბნებით, ანუ 33000 დოლარია. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მოძებნოთ კლიენტი, რომელიც შეიძლება 1 დოლარს კი 5 დოლარს გადაგიდეთ. ან დაელოდოთ დივიდენდს. დივიდენდი ეს ისეთი რაღაცა, რაც გარანტირებული სიბერია, ასე ვთქვი მე. სულ ეს წილი ხო გექნებათ წილად, ამას ვერავინ ვერ შეეხება, მაგრამ დამფლობელი ხართ. ამავე დროს თქვენ პროცენტებით მოგივათ, ანუ დივიდენდ მოგების პროცენტები დაგერიცხებათ იმ თქვენი თანხის ჩარჩოში, ანუ რამდენიცა გაქვთ ნაკედი დივიდენდი იმის შესაბამისად დაგერიცხებათ. აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ აი ახლა რა შესაძლებლობა გაქვთ. ყველაზე მნიშვნელოვან დროს ხართ ადამიანები მოსული დღესდღეობით ამ პრეზენტაციას და შემდგომ პრეზენტაციებზე 21 რიცხვამდე ჩვენ გვაქვს, აი ეს 33000 და დანარჩენებიც არის გაორმაგებული. ანუ 1000 დოლარად 33000 დოლარის შესაძლებლობას კი არ ყიდულობთ, თქვენ 66000-ის შესაძლებლობას ყიდულობთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან დასაფიქრებელია, მეგობრებო, დღეს თუ ეს თქვენ შემოგეთავაზათ, ჩათვალეთ, რომ ზუსტად საჭირო დროს საჭირო ადგილზე მოხვედით. თუმცა ხა გადაწყვეტილებებს თვითონ ღებულობს ადამიანი. აქ თქვენ არავინ არაფერს არ დაგაძლებთ, არც არასოდეს არავინ არაფერს ზედმეტად შემოგთავაზებთ და ეს იქნება უკვე დასასრულს მიახლოებ და არავინ ძანაც რო გინოდეთ მე არ ასეთი რაღაცა არ შემოგეთავაზებათ. იმასშიც დამერწმუნეთ, რომ ცხოვრებაში ასეთი შემოთავაზებები ბევრი არ არის. მე პირადად მსგავსი შემოთავაზება ჯერ არ მქონია ჩემი ცხოვრების მანძილზე და ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი ჩემთვის, მე ფიქრიც არ დამიწყია ბევრი, თუმცა არის შესაძლებლობა, რომ განვადებით, თქვენ შეძლოთ ამის შეწყვეტა და გახდეთ მფლობელი. ყველა ადამიანს დღესდღეობით გეძლევა შესაძლებლობა. ეს თუ როგორ უნდა მოახერხოთ და რა თქმა უნდა, ეს იმდენად ისეთი პროექტია, ამას ჭირდება რეკომენდაციები, ამას ჭირდება კიდე უფრო მეტად ჩაღრმავება. რა თქმა უნდა, ერთი პრეზენტაციით შეიძლება ვერ შემოიფარგლოთ, მაგრამ თქვენ გაგიჩნდებათ უამრავი კითხვები და ყველა კითხვაზე შესაბამისი პასუხებია. ამიტომ ჩვენ კომპანიაში ამასთან დაკავშირებით გვაქვს სხვა პრეზენტაციებიც, კითხვა-პასუხთან დაკავშირებით. მიმართეთ იმ ადამიანებს, ვინც თქვენ ამ ინფორმაციის უშუალოდ მონაწილე გახადათ და ისინი დაგაკვალიერებენ აბსოლუტურად, როგორ მოგახვედრონ იმ კითხვა-პასუხის რეჟიმში უშუალოდ, როცა ცოცხალი ეთერია, თქვენ თვითონ რა კითხვებით დაგებადებათ, რომ იმ კითხვებზე შესაბამისი პასუხები გაგეცეთ და არ დაბრკოლდეთ გადაწყვეტილებების მიღებაში, მეგობრებო, იმიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დამერწმუნეთ, რომ მე თქვენ ხომ ხედავთ რა მხელა მასშტაბებზე აქ ლაპარაკი. ეს არ არის ერთი ქვეყნის პროექტი. აქვე მინდა გითხრათ და აღნიშნო, საქართველოს სერიოზული ინვესტორები ყავს, მაგრამ ეს პროექტი არის მსოფლიო გლობალური პროექტი და რა თქმა უნდა, საქართველოს ერთ-ერთი მონაწილეა. ესეც იმიტომ ვარ ჩვენ მონაწილე, რომ ჩვენი ერთ-ერთი მეგობარი ინვესტორი გახდა ამ ინფორმაციის მფლობელი და შემდეგ ჩვენ მოგვაწოდა, როგორც მე მოგაწოდეთ დღეს თქვენ ეს ინფორმაცია, ისე გახდი მე ამ ინფორმაციის თანამფლობელი. და აქვე მინდა ისიც აღნიშნო, რომ აი ზუსტად თქვენ ამ კითხვა-პასუხის რეჟიმში, აი კიდევ ის მინდა და მეთქვა, რომ ეს რადგანაც გლობალური პროექტია, როცა თქვენ იძენთ აქციებს და მე გითხარით, რომ იმ შემთხვევაში, როცა თუ მინდათ ბირჟაზე გაიტაროთ და გაყიდოთ სხვათაშორის კომპანია, ამასაც ასწავლის ადამიანებს ბირჟაზე ლავირება, როგორ გააკეთოთ და როგორ მოიხმაროთ თქვენი შესაბამისად და როგორ გაყიდოთ თქვათ ეს აქციები, ამის შესაძლებლობასაც გაძლევთ კომპანიურობ შეგასწავლოთ, როგორც აი იმ ინჟინერებს, მაღალი კატეგორიის ინჟინერებს შეასწავლა ეს თანამედროვე ტექნოლოგია და იმითი დაიწყო ამ მშენებლობა, ხო? ასე შეგვიძლია თქვენ შეგასწავლოთ ეს ყველაფერი და თქვენ თვითონ შეგიძლიათ თქვენ თვითონვე მოძებნოთ თქვენი აქციაზე, აქციის კლიენტი დაუშვათ და თუ კი მოგენდომებათ გაყიდვა ამის, თორედა დივიდენდებზე
რამდენიც მეტი გექნებათ ნაკიდი პროექტ ესა აქცია დივიდენდიც მეტი იქნება თავისთავად ხადია, მაგრამ ეს არ არის ერთი ქვეყნის ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც დაიწყება, როგორც შარში დაიწყო და სხვა ქვეყნებში. ამის მშენებლობა უკვე ძალიან ბევრ პროექტს მოეწერა ხელი და უკვე ძალიან ბევრ პროექტს ჩაეყარა საფუძველი და უკვე მშენებლობა დაიწყო. ამიტომ სადაც დაიწყება და განვითარდება ეს ყველგან, დივიდენდი ყველა ქვეყნიდან მოგივარდ, მეგობრებო. მსგავსი შემოთავაზებები ქონია დონესმე. დაფიქრდით, რა გეთავაზებოთ დღეს. ამიტომ თქვენ შეგიძლიათ თქვენ გადაწყვეტილებებში ყველა ადამიანი თავისუფალია. აქ არავინ არავის არაფერს როგორც მე მითხრეს და ერთხელ მითხრეს და დამთავრდა, ეს არც მეორეჯერ გაუმეორებია, ვინმე მე თვითონ მოძებნე და მე თვითონ შევაწუხე ადამიანები, რომ ჩემითვის სარგებელი მენახა. გისურვებ წარმატებებს, მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ თქვენ მომწერებს, ვინც აქ მოიყვანოთ და აი იმ დამატებით კითხვებზე, შეკითხვებზე, რომ თავისთავად ადამიანი მეც ასე მოხდია და მეც მაწუხებდა ბევრი შეკითხვა, რა თქმა უნდა, ნახე, მომეწონა, გავგიჟდი და თავისთავად კითხვებიც მომივიდა, ხო? აი იმ კითხვებზე რომ მივიღე პასუხები, ზუსტად მერე მივედა გადაწყვეტილებები. აი თქვენც ეს გეთავაზებათ და შეგიძლიათ თქვენ თვითონაც ამაზე დაჯდეთ, მოისმინოთ, დაგეხმარებიან ის ადამიანები, ვინც თქვენ აქ მოგიწვიოთ და სამომავლოდ ნაბიჯები როგორ გადადგათ და როგორ მოხდეთ იმ პრეზენტაციებზე, ამაში დაგეხმარებიან. ეხლა დღეს უკვე ჩვენი დრო ამოიწურა. მე დიდ მადლობას მოგიხდით, რომ იყავით დღეს ჩემი პრეზენტაციის თანამონაწილე. გმადლობთ, დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. გისურვებთ წარმატებებს.